ყვარელში საუტვარო სკოლა გაიხსნა, ამასთან დაკავშირებით კონცერტი გაიმართა. გამართულ ღონისძიებაზე ცნობილი გახდა, რომ მოზარდები საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის სპეციალური პროგრამით უფასოდ შეისწავლიან ქართული ფოლკლორის თითოეულ დარგს. სკოლის დამთავრების შემდეგ კი წარჩინებული მოსწავლეები სწავლას თბილისში გიორგი მთაწმინდელის სახელობის უმაღლეს სასწავლებელში გააგრძელებენ. პროექტი საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით კულტურის სამინისტროს მხარდაჭერითა და ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ეგიდით ხორციელდება. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა, დიდი საქმე კეთდება. ამაზე ვოცნებობდით, ადრე წარმოდგენაც კი არ შემეძლო, რომ შეიძლებოდა რეგიონებში გახსნილიყო ტრადიციული სიმღერისა და გალობის შემსწავლელი სკოლა, რომელიც აღზრდიდა ახალგაზრდა თაობებს. ეს მოხდა. ჩვენი ქვეყნისთვის, მთავრობის ხელმძღვანელებისთვის პრიორიტეტად იქცა და მე მივესალმები, რომ ყველაფერი ეს დადებითად გადაწყდა. ეს არის უნიკალური შემთხვევა, მესამე ქალაქია, ჩვენ გავხსენით ხობში, გავხსენით ოზურგეთში, ჩვენ წარმომადგენლობით, ეხა ყვარელში ხსენით, არის ძალიან მნიშვნელოვანი, ახალგაზრდები შეისწავლიან, აღდგებენ ძირძველი და ძველთაძველი ტრადიციები, რაც ყოველთვის გააჩნდა ამ კუთხეს, ყვარელს, კახეთს ზოგადად, და ეს პროექტი გაგრძელდება, ყვარელი დავიწყეთ კახეთის რეგიონში.